დღევანდელ აუდიტორიაში დამსწრეები იყვნენ როგორც სხვა ფაკულტეტის წარმომადგენლები, ასევე იურისტები და როგორც მე სამართალზე ვსწავლობ, მე ვიჩნევ, რომ ძალიან საინტერესო შეხვედრა იყო, გავიგე ძალიან ბევრი რამ ახალ რეგულაციები კანონში და ფიქრობ, მსგავსი შეხვედრები ძალიან კარგი არის სტუდენტების განვითარებისთვის. რაც უფრო მეტი იქნება ინფორმირებულობა და რაც უფრო მაღალი იქნება სტუდენტთა სამოქალაქო ცნობიერება, რას აკვირველია, მით უფრო დაცული ადამიანი, როდესაც მან იცის თავისი უფლებების შესახებ და მიმაჩნია, რომ ამ ტიპის შეხვედრები ხელს უწყობს სტუდენტთა ინფორმირებულობის ამაღლებას, განვითარებას, მათი უფლებების ცოდნას. გამახვილებული იქნა ყურადღება ქალთა უფლებების დარღვევაზე, სექსუალურ შევიწროებებზე და ქალთა მიმართ ძალადობრივ დანაშაულობებზე, ადევნებებზე, ოჯახში ძალადობებზე. სტუდენტები უნდა იყვნენ ინფორმირებული, თუ რა უფლებები გააჩნიათ ქალბატონებს და რა შემთხვევაში ირღვევა ქალთა უფლებები და როგორ შეიძლება რომ დაცული იქნას ქალთა უფლებები მოქმედი კანონმდებლობის შესაბამისად.